ამ საკუთზე მომუშავე როგორც მომუშავე ადამიანი 99% 99% ამერიკაში მოჯირითი იყო ლანჩხუთის რაიონი ჩიბათი ლესა გვიმბალაური და ასე შემდეგ ასე რომ ეკუთვნის ამ ხალხს რომ ჩვენ ერთი ძეგლი დაუდგათ ცხენოსან გურულებს ნაღდათ ეკუთვნის და ეხა ძალიან მიხარია რომ აი სამი ადამიანი მოსულია ახლა ერთი მათ შორის არის გურული ციცა იმიტომ რომ ჩვენ მოგძანთ tel ქვეყანას tel დუნიაზე გაუმარჯოს გურულებს გადავინაცვლოთ ვიცხარ და მე დახმარება რა უნდა ეხო არა უ სხვა მხარების ხალხი ვეთქვით რომ კუთხური ნაციონალიზმია ეგრე ხო არა ვარ